მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, თქვენ უყურებთ გადაცემა ყვითელ მიქს ტელეკომპანია თრიალეთზე. მე კი ამ გადაცემის წამყვანი თიკა ხუჭუა გახლავართ. დღეს ჩვენთან სტუმრად არის ძალიან საინტერესო ადამიანი, ნანა სხირტლაძე, რომელიც არის ფილოლოგი, ენათმეცნიერი, 25 წლის ასაკში უკვე არაერთი წიგნის რედაქტორი, ასევე არის ჯუმბერლეჟავას აკადემიის წევრი და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი და აღსანიშნავი გახლავთ ის, რომ მეცნიერებათა პროფილიანი საერთაშორისო აკადემია ბუდარიას პრეზიდენტი არის. ძალიან მიხარია, რომ ესეთი საინტერესო ადამიანი არის დღეს ჩვენთან სტუმრად და დარწმუნებული ვარ, საინტერესო ისტორიას მოვისმენთ, როგორ მიაღწიე ამდენს ამ ასაკში უკვე და დარწმუნებული ვარ, სამომავლოდ გეგმებით ძალიან დიდი არის. მოგესალმები პირველ რიგში, როგორ? მოგესალმებით, მეც დიდი მადლობა მოწვევისათვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს, ძალიან სასიამოვნოა, რომ დღეს ვიმყოფები თქვენთან და იმედია გამოგვივა საინტერესო სიუჟეტი. რა თქმა უნდა, მადლობა პირიქით ჩვენს გადაცემაში მოსვლისთვის და მოდი დავიწყოთ პირველ რიგში ბუდარიას შესახებ, რომ მითხრა უფრო დეტალურად. თვითონ ამ აკადემიის სახელის ინსპირაცია რა იყო და რას ემსახურება თვითონ ეს აკადემია? პირველ რიგში დავიწყებ იმით, საიდან გაჩნდა იდეა, რომ დაარსებულიყო ეს აკადემია. როგორც აღნიშნეთ, ვარ ჯუმბერლეჟავას აკადემიის წევრი და სანამ წევრი გავხდებოდი, იქამდე პირველ რიგში ვიყავი ამ აკადემიასთან არსებული ჟურნალის კორექტორი, ერთ-ერთი განყოფილების რედაქტორი ამ ჟურნალში და აი ამ წლების შემდეგ უკვე გავხდი ამ აკადემიის წევრიც და ამ აკადემიის წევრის გახდომის შემდეგ მოვიდა იდეა, რომ გამეკეთებინა რაღაც კონკრეტული ადამიანებისთვის ერთი კონკრეტული თემის ფარგლებში აკადემია, ვინაიდან ჯუმბერლეჟავას აკადემია არის უფრო ფართო მასშტაბის, მოიცავს სხვადასხვა პროფესიის ადამიანებს, ხოლო ეს ჩვენი აკადემია იქნებოდა უკვე კონკრეტული პიროვნებებისთვის, ეს იქნებოდა საგანმანათლებლო ხასიათის, რაც აღსანიშნავია და იქნებოდა მასწავლებლების და მოსწავლეებისთვის და მათი განვითარებისთვის. რაც შეეხება სახელს ბუდარია, ეს სახელი დაკავშირებულია იმასთან, რომ რაღაც გარკვეული ადამიანების ჯგუფი იკრიბება და ერთად იღებენ სიამოვნებას სწავლით, ერთმანეთთან საუბრით და ურთიერთობებით. და ეს კავშირი ამ ეტაპზე ვართ მასწავლებლები და მოსწავლეები და მსურველები, ვისაც სურს, რომ ჩვენთან ერთად იყვნენ. ძალიან საინტერესოა და როგორც აღნიშნე, ბუდარიას აკადემიაში უმეტესად არიან მასწავლებლები საგანმანათლებლო სივრცეში დასაქმებული და ამ მიმართულებით დაინტერესებული ადამიანები და სანამ ამ ყველაფერს მოუყრიდი თავს და დღეს უკვე აქტიურად ფუნქციონირებს, მანამდე ხომ ქონდა გარკვეულ წილად ფიქრი იმაზე, რამდენად დაინტერესდებოდნენ ეს ადამიანები, რამდენად ჩაერთვებოდნენ და გაუჩნდებოდათ ინტერესი, მოკლედ. აი, ეს ყველაფერი როგორ მოხდა? ეს ყველაფერი დაიწყო იმით, რომ როდესაც მე ვიღებდი ჯერ განათლებას, როდესაც გავხდი ფილოლოგი და შემდეგ უკვე ენათმეცნიერი, მივხვდი, რომ მასწავლებლობა არ არის რაღაც კონკრეტული პერიოდის განმავლობაში სწავლა. ზოგადად სწავლაც, როგორც ნათქვამია, სიბერემდე არის, მასწავლის შემთხვევაში კიდევ უფრო მკაფიოდ არის ეს და მე მგონი სწორად ვემსახურებით ამ მიზანს და მუდმივად უნდა განვითარდეს და მასწავლები მუდმივად ვეძებთ განვითარებას სხვადასხვა პროექტების საშუალებით, კონფერენციების საშუალებით, ტრენინგების საშუალებით, წიგნების საშუალებით და სწორედაც, რომ ეს აკადემია ემსახურება ამ საქმიანობას და შესაბამისად ხალხი ნამდვილად დაინტერესებულები არიან. არაერთი ცნობილი ადამიანიც, მსურველიც, ის ვინც ჯერ არ არის მასწავლებელი და აპირებს, რომ გაყვეს ამ საქმიანობას და ამ პროფესიას და სხვადასხვაშორის არაერთი მოსწავლეც ჩართულია ჩვენს აკადემიის გეგმებში და სხვადასხვა ხასიათის ტრენინგებში. ძალიან კარგი და დარწმუნებული ვარ, რომ უფრო მეტად გაორმაგდება და გასამაგდება ინტერესი დროთა განმავლობაში. და მე მაინტერესებს, სანამ ეს აკადემია დაარსდებოდა, დღეს რა თქმა უნდა ძალიან დიდ ცოდნას
დააგროვებდი უკვე აქამდეც მითხარი რომ მქონდა გამოცდილება, თუმცა არ იყვნენ თუ არა ის ადამიანები, ვინც ხელი შეგიწყვეს და დაგიხმარნენ უფრო მეტად ამ აკადემიაში, აკადემიის სრულფასოვნად ჩამოყალიბებაში? კი, ნამდვილად, ვინაიდან იდეაც მოვიდა იქიდან, რომ ჯუმბელეჟავას აკადემიის წევრი გავხდი, მოგეხსენებათ, რომ ამ აკადემიის პრეზიდენტი არის ქალბატონი გუნას ხარაიშვილი, რომელიც ყოველგვარ საქმეში გვეხმარება ჩვენ აკადემიაში არაერთი აქტივობის იდეა, არაერთი აქტივობის იდეა ეკუთვნის მას და მუდმივად ვცდილობთ, რომ ერთმანეთთან ვითანამშრომლობთ, აზრები გავცვალოთ და ყველანაირად ვცდილობთ, რომ მამოტივირებელი ვიყოთ სხვა ხალხისთვის. ძალიან კარგი. მიხარია ნამდვილად და ამ ყველაფერს მიღმა და ამ ყველაფრის მიღწევამდე დგას ძალიან დიდი შრომა, ძალიან ბევრი შეიძლება გათენებული ღამეები წინებთან და შეიძლება ძალიან ბევრი დაცემაც, მერე წამოდგომაც, მოტივაციის მიცემა საკუთარ თავთან. აი ეს პერიოდი როგორ გამოიარე, როგორ გადალახე და როგორ გახსენდება ის დღეები, როდესაც შენ ჯერ კიდევ იღებდი ცოდნას და გამოცდილებას იმისთვის, რომ ამ ეტაპამდე მოსულიყავა? ეს პერიოდი დღევანდელი გადმოსახედიდან არის ძალიან სასიამოვნო და ართული, რომ წინა გადმოსახედიდანაც სასიამოვნო იყო. ჩემი აზრით ნამდვილად ასია, ართული, რომ რაიმე იქ უსიამოვნება იყო. ეს ერთგვარი სიამოვნება, როდესაც რაღაც მიზანი გაქვს და ამ მიზნის მიღწევისთვის აკეთებ ყველაფერს და იქ ღამის გათენებაც სასიამოვნოა, წიგნის კითხვა სასიამოვნოა, მილიონჯერ კონსპექტების გადაკითხვა და ასე შემდეგ. როცა გაქვს მიზანი, იმიზნის ინსტრაფი და ამით შენ იღებს სიამოვნებას და როცა შედეგს ხედავ, ეს უკვე ერთგვარი აღმაფრენაა და ნამდვილად სიამოვნება. ნამდვილად გეთანხმები და გასაღა ისიც მინდა აღვნიშნო, რომ ჯერჯერობით კიდევ არ შემიწყვეტია ეს ჩემი მიზნების მიღწევა. მაგისტრატურა დაამთავრე უკვე ერთ წელია და ახლა უკვე ვაპირებ დოქტორანტურაზე ჩაბარებას და წინ კიდევ ძალიან ბევრი სწავლა, გამოცდილების მიღება გველის ნამდვილად. კი და სანამ უშუალოდ ღრმა ბავშვობაში გადავალთ და ძალიან მაინტერესებს, როგორი ბავშვობა ქონდა, როგორი ადამიანები იყვნენ ამ პერიოდში შენს გვერდით, სანამ ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ, მინდა აღვნიშნო, რომ პედაგოგებთან საერთო ენის გამონახვა არ გაგიჭირდა და უფრო მეტად ეს სირთულეს არ წარმოადგენდა, იმიტომაც რომ ხარ საპატრიარქოს წმინდა იოანე ბოლნელის სახელობის სკოლაში პედაგოგი და მაინტერესებს ამ კონკრეტულ სფეროში როდიდან ხარ ჩართული, უშუალოდ ბავშვებთან როდიდან გაქვს ეს ურთიერთთანამშრომლობა, ესე ვთქვათ, ცოდნის გადაცემის მხრივ და რა გამოცდილებასთან არის კონკრეტულად დაკავშირებული? ეს რა თქმა უნდა სპეციფიკური სფერო არის, ვინაიდან ისეთ ადამიანებთან გვაქვს შეხება, რომლებიც ჯერ არ არიან საომოლოდ ჩამოყალიბებული და ძალიან დიდი წვლილი გაქვს შენ ამ ყოველფერში? მე უკვე მეხუთე წელია, რაც ბავშვებთან მაქვს ურთიერთობა და მათ ვასწავლი ამ კონკრეტულ სკოლაში, უკვე საპატრიარქოს წმინდა იოანე ბოლნელის სახელობის სკოლაში. ერთი წელი შესრულდება, რაც ვასწავლი ქართულ ენასა და ლიტერატურას და მინდა დიდი მადლობა გადაუხადო თქვენი ეთერის საშუალებით ჩვენს ხელმძღვანელს ნინო დევნოზაშვილს, ჩვენს მეუფე ეფრემს და არ მინდა რომ ვინმე გამომრჩეს ჩემი კოლეგებიდან და დიდ მადლობას და პატივისცემას გამოვხატავ აგრეთვე ჩემი მოსწავლეების მიმართ და მიყვარხართ ძალიან და მეამაყებით. ნამდვილად გამორჩეული ადგილია, მასწავლებლობა ხომ გამორჩეული პროფესიაა, მაგრამ რომ ასწავლი ამ სკოლაში, ეს კიდევ ერთი გამორჩეული რამ არის, ვინაიდან აქ არის დიდი სიყვარული და ამართლებს ეს სკოლა თავის დევიზს, რომ აქ სიყვარულია. ჩვენ ბავშვებს ვასწავლით სიყვარულს და მათგანაც ზუსტად იგივეს ვსწავლობთ, მათგანაც ვსწავლობთ სიყვარულს და ვახორციელებთ უამრავ პროექტს, გვაქვს უამრავი აქტივობა, გეგმები და არ ჩერდებით მოკლედ და ამ სიყვარულის წყალობით ყოველგვარ მიზანს ვთვლი, რომ ვაღწევთ და კიდევ უფრო დიდია ეს ჩვენი მიზნები და იმასაც დარწმუნებული ვარ, რომ მივაღწევთ. მეც დარწმუნებული ვარ და ეს მიმართვაც ძალიან სასიამოვნო იყო, განსაკუთრებით ბავშვების მიმართ და ვფიქრობ, რომ დამოკიდებულება თქვენსა და მოსწავლეებს შორის არის ძალიან თბილი და გამგები, ესე ვთქვათ, და კონკრეტულად
სასწავლად რა მეთოდები არსებობს, რითაც შეიძლება მასწავლებელმა მოსწავლესთან დაიჭიროს ესეთი ურთიერთობა, რომ იყოს ორივე მხრიდან ძალიან გახსნილი და ამავდროულად ძალიან, ასე ვთქვათ, ორივეს ქონდეს პასუხისმგებლობის მაღალი განცდა. აი ეს მეთოდი არის სწორედაც, რომ როგორც უკვე აღნიშნეს, სიყვარული, ურთიერთპატივისცემა და ნდობა. როდესაც მოსწავლე გენდობა და გახსნილია უკვე შენ მიმართ და მას უყვარხარ, იგი რაც არ უნდა ქონდეს მას მიზნად მასწავლებლის დახმარებით და შემწეობით, ყველაფერს აუცილებლად მიაღწევს და სწორედ ამ მეთოდის გამოყენებით მუშაობთ ჩვენ მუდამ არაერთი, რა ვიცი, დრო და წამი გაგვიტარებია ერთად იმისათვის, თუნდაც გვიანობამდე, ღამემდე, ღამეც კი გაგვიტენებია იმისთვის, რომ ერთად ყოფილიყავით და ეს სიყვარული კიდე უფრო გაგვემძაფრებინა და სიამოვნებს ერთად ყოფნა. ბავშვები, როდესაც მორჩებიან ხოლმე გაკვეთილებს, სკოლაში არიან გვიანობამდე, 5-6 საათამდე, იმიტომ რომ იმდენად უყვართ ეს ადგილი, ეს გარემო, ერთმანეთი, რომ უჭირთ სახლებში ხოლმე წასვლა. დარწმუნებულიო, რასე არის და იმაშიც გეთანხმები, რომ რა თქმა უნდა, მასწავლებელი მოწოდებით, მასწავლებელი ნიშნავს, რომ განათლება ჰქონდეს იმ სფეროში, რასაც გადასცემს, რაც ოდნასაც გადასცემს, თუმცა ამასთანავე უნდა იყოს თბილი, მობიერი და ბავშვებთან ურთიერთობისას აი ეს თვისებები არის ძალიან მნიშვნელოვანი და დარწმუნებული ვარ, ამ პერიოდის განმავლობაში ბავშვებთან ურთიერთობამ განსაკუთრებული უნარები, თვისებები და გარკვეული რაღაცები შეიძლება დაგანახა. კი, ნამდვილად, ჩვენ ერთმანეთში კიდეც მეგობრობთ. თუნდაც შეფასებასაც ერთად განვიხილავთ. ვინმეს თუ რაიმე ან სტიკერი ეკუთვნის, ან რაიმე მამოტივირებული ეკუთვნის, ყველაფერს ერთად განვიხილავთ, მსჯელობთ, როგორ მიაღწია მან ამა თუ იმ შედეგს, ყველაფერს დეტალურად ერთად როდესაც განვიხილავთ, ეს არის უკვე სამართლიანობა. ყველა მაყოფილი და თითოეული მოსწავლე და უკვე თვითონ ითხოვენ ხოლმე, რა, აი ბოლო 5 წუთი მოვიტოვოთ, აბა, რომ განვიხილოთ, ვიმსჯელოთ, ვის ვინ რა შეცლო, ვის რა გაუჭირდა, როგორ უნდა გამოასწოროს და მას რო თვითონვე ითხოვენ უკვე, ეს უკვე მასწავლებლისთვის შედეგია და შედეგზე ორიენტირებული სწავლებაა და ნამდვილად კმაყოფილი ვარ და ბედნიერი ვარ, რომ მიწევს ამ სკოლაში მუშაობა და ამ ბავშვებთან და უზომო სიხარულია, როდესაც კლასში შედიხარ და შემოგეგებებიან ხოლმე ეს ბავშვები, ან როდესაც გარეთ ხედავენ და პირველი შენთან მორბიან, რომ ჩაგეხუტონ და ერთი სული აქვს, როდესაც კლასში შეხვალეს. და დარწმუნებულიო, რამ გადაცემასაც უყურებენ ამ ცენტრს. კი, დარწმუნებულიო, ეტე, როდესაც მოდიოდი ახლა სკოლიდან მოდივარ და ისე გამომაცილეს ბავშვებმა, რომ რომელ არხზე მიდიხართ, სად მიდიხართ, როდის იქნებით, გაგვაგებინეთ, რომ გიყუროთ და დარწმუნებული ვარ, რომ მიყურებენ და კიდევ ერთხელ დიდი მოკითხვა და მიყვარხართ და მუდმივად ფიქრობ თქვენზე, რომ რა მიუტანო ბავშვებს სიახლე, საინტერესო, თან გასართობი, შემოქმედებითი, რომ კიდევ უფრო განვითარდეთ ერთად აუცილებლად. ნამდვილად ძალიან გაგიმართლად მასწავლებელში გიოცავთ. ასევე მინდა კითხოთ, ბავშვობაში თუ გქონდათ ეს სურვილი, რომ სამომავლოდ პედაგოგის ეს ამბულაში ყოფილიყავით და შეგეთავსებინათ ეს სფერო, ბავშვობაშივე გქონდათ ეს სურვილი? ვინაიდან ჩემს ოჯახში მუდმივად ტრიალებდა ეს წიგნი, განათლება, სწავლა, ბებია გუნასხარაიშვილი ბიბლიოთეკარი იყო თავიდან, სანამ თავის აკადემიას შექმნიდა, დედა პედაგოგი, აღმზრდელი, ფსიქოლოგი ამჟამად, მამაც ნასწავლი, განათლებული, ისიც მასწავლებელი, ძმა მეცნიერი და ამ ყველაფერმა, ყველაზე პატარა, ვინაიდან ვიყავი ოჯახში, რომ ვუყურებდი უფროსებს, რომ ის სწავლობს, ის კითხულობს, ის იკვლევს, განაპირობა ის, რომ მეც ამ სფეროში, ან მომიჯნავე სფეროში მეც ყოფილიყავი და გამხდარიყავი მასწავლებელი და იმდენად სასიამოვნო იყო, რომ პატარაობაში რაღაცას კითხულობდი, ვეცებდი, რამე ახალს, საინტერესოს და მე რომ ვუზი
გაზიარებდი სხვას, აი ამ გაზიარებაში ხედავდი სიამოვნებას და ახლა სწორედ მაგას ვცდილობ, რომ რა შეიძლება მეტი სიახლე ვნახო, მოვიციო, არაერთ აქტივობაში ჩავერთო, რომ შემდეგ იმ ჩემ მოსწავლეებს გავუზიარო ეს ჩემი ცოდნა და იმათაც ვასწავლო, როგორ შეძლონ უკვე ამ სიახლის გაკეთება, თავად რამის შექმნა და შემდეგ უკვე გაზიარება სხვებისათვის. რა თქმა უნდა, ამ ყოველივეში მინდა რომ წარმატება გისურვო, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ ჩვენი საქართველოს, ზოგადად ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის. ახალი თაობის სწორად აღზრდა, რომ მათ კონდეთ ჩამოყალიბებული პიროვნული მახასიათებლები, თვისებები და სწორი ეს ხაზი, ესე რომ ვთქვათ. და ასევე შემდეგ თემაზე რომ გადავიდეთ, აუცილებლად მინდა ბახსენოთ ჩვენს ინტერვიუში ქალბატონი გულნას ხარაიშვილი, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს გადაცემაში აუცილებლად მოვა ძალიან საინტერესო ადამიანი, რომელიც თქვენ ცხოვრებაშიც ერთ-ერთი მომოტივირებელი ძალა იყო და ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრებაში ჩვენ ყავდა ძალიან ბევრი არაერთი სტუმარი, რომლის ცხოვრებაში ძალიან დიდი გავლენა იქონია ამ ქალბატონმა და მინდა კონკრეტულად შენი გადმოსახედიდან მესაუბრო ქალბატონ გულნას ხარაიშვილს. ქალბატონი გულნას ხარაიშვილი ჩემთვის არამარტო ბებია, არამედ მრჩეველი, დამრიგებელი, მამოტივირებელი. ჩვენ ერთად იმდას ვსჯელობთ და ვსაუბრობთ ხოლმე თუ როგორ გავითარდეთ კიდევ, როგორ გავაერთიანოთ სხვადასხვა ადამიანები და ეს ერთად ქსიამონებას გვრის, ჩვენ ერთად სერნობაც კი წიგნის კითხვაც და სვენებაც ყველაფერს თითქმის ერთად ვაკეთებთ ხოლმე, როცა ერთად ვართ და აქედანვე კიდევ ერთხელ მინდა მივულოცო მას 5 მაისს ქონდა დაბადების დღე, 73 წლის იუბილე და ამასთანავე მან გამოუშვა მეცამეტე წიგნი ცისკარელი, რომლის რედაქტორიც მე გახლავართ და გამართა ამ წიგნის პრეზენტაცია 4 მაისს ეროვნულ ბიბლიოთეკაში და კიდევ ერთხელ მინდა რომ აღვნიშნო ეს საკითხი და მივულოცო და კიდევ არაერთი წიგნის გამოშვება უსურვო და ბედნიერება და მიხარია და ვამაყობ მისით და მისი გამგრძელებელი როვალ ასე რომ ვთქვათ, რაღაც ბედნიერება. გიერთდები ამ მილოცვაში. მინდა კიდე უფრო ძალიან ბევრი წარმატება და შენი სახით ალბათ ყავს ყველაზე დიდი წარმატება, ნამდვილად და წარმატება და კიდე უფრო მეტი წინსვლა ცხოვრებაში და გელოდებით ჩვენს გადაცემაში სტუმრად, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ინტერვიუ გამოვა, ესეც დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ისტორიები ვიცი რომ არის, რაც შეიძლება რომ მოისმინოს ჩვენმა მოყურებელმა და მე რაღაც მხრივ მგონია რომ ძალიან დიდი საერთო მახასიათებლები გაქვთ ერთგვარად, ორივე ძალიან მიზანდასახული და აი ეს შედეგებიც მეტყურებს იმაზე რომ საქმეზე ორიენტირებული, მიზანზე ორიენტირებული ადამიანები ხართ და ძალიან მიხარია ეს ყველაფერი. მსგავსება როგორც გარეგნულად გვაქვს მსგავსება, ისე შინაგანი ხასიათებიც მსგავსი გვაქვს და ეს მიზანს წრაფვა, შედეგებზე ორიენტირება, მუშაობა საკუთარ თავზე ნამდვილად ორივეს გვიყვარს. და ძალიან საინტერესო ალბათ მისი გამოცდილებიდან უკვე ყველაფერს რა გზასაც გადიხარ უფრო ორმაგად უკეთესად და ორმაგად უფრო რჩევებს ხომ მიიღებ მისგან და შესაბამისად უფრო მეტად შეიძლება მახსოვს რომ ჯერ კიდევ ალბათ 14 წელს ვიყავი, როდესაც ერთად დავიწყეთ მუშაობა, ну რა თქმა უნდა ჯერ პირველში თავად დაიწყო და შემდეგ შეუერთდი მას და მასწავლიდა როგორ გამეკეთებინა სხვადასხვა საქმე, როგორ მემუშავა ჟურნალზე, სხვადასხვა ლექსებზე, მოთხრობებზე, ხშირად მაკითხებდა და ესეც ერთგვარ სიამოვნებას მკვრიდა როგორც მე, ისევე მას და ნამდვილად ძალიან საინტერესო. ახლა მინდა გადავიდეთ ზოგადად როგორი არის შენი ცხოვრება აი ამ პროფესიების მიღმა. მესმის რომ თელ ცხოვრება ხარ დაკავებული იმით რომ ისწავლო და შენ მიზანს მიაღწიო, პროფესიული თვალსაზრისით განვითარდე და ესე ვთქვათ შენი კონკრეტული სფერო უფრო მეტად გახადო ფართო და განვითარებული. მაგრამ რა თქმა უნდა გაქვს ჰობი, გარკვეულწილად
დროს უთმობ შენ სიმსაქმიანობას, რაც ყოველთვის შეიძლება არ არის ცნობილი და აი რა არის შენი ჰობი და მეგობრებთან ერთად როგორი ხარ ზოგადად ეკრანს მიღმა და პროფესიის მიღმა? მიუხედავად იმისა, რომ ფუფუნება ნამდვილად მასწავლის ის თავისუფალი დროის გამონახვა, როცა ასეთი დრო მაქვს ხოლმე, ვცდილობ, რომ რაღაც ხელ საქმით დავკავდე, რაც სიამონებას მანიჭებს, ან ქარგო, ან რაღაც შევკერო და იქ სხვათაშორის იგეგმება ჯუმბერლეჟავას აკადემიის სახელით, რომ შემოდგომით ქონდეს გამოფენა, რომლის მიზანიც იქნება, რომ კიდევ ერთხელ ახალგაზრდებისთვის რომ დაინტერესდნენ ამ ხელ საქმით და ვისაც სურვილი ექნება შემდეგ უკვე ბუდარიას აკადემიაში გაიხსნება კლუბი ჭრაკერვის, ქარგვის, ქსოვის და ექნება შესაძლებლობა რომ შემოგვიერთდეს და ეს იყოს ერთგვარი განტვირთვა მათთვის. ძალიან საინტერესოა, ნამდვილად ეს სიახლე იყო ალბათ და დაინტერესდება ბევრი ადამიანი ამ ყოლაფრით. საინტერესო წარმატებები. მაინტერესებს როგორი ხარ მეგობრებთან? როგორ ან როგორ როგორ და სადაც არებ მათთან ერთად დროს და რა თქმა უნდა საქმეში ალბათ განსხვავებული მიდგომა გაქვს და როდესაც ხარ მოდუნებული, ეს მაინტერესებს. მეგობრებთან ვარ ძალიან კომუნიკაბელური, ასე ვთვლი, გახსნილი, ერთად ვერთობით, მაგრამ ეს გართობაც ჩვენთვის კვლავ არის ერთმანეთთან შეკრება და საუბარი. და ამ საუბრებში პოვლობთ ჩვენ შვებას და განტვირთვას და ერთგვარ ესეც რა თქმა უნდა სიამონებას გვანიჭებს. რა თქმა უნდა და ეს არის ალბათ ყველაზე დიდი განტვირთვა, რაც შეიძლება რომ მერე ენერგიად იქცეს საქმეში. რა თქმა უნდა, ეს ხან სკოლაში ხვდებით ერთმანეთს, ხან სკოლის გარეთ, ხან ვიკრიბებით ერთმანეთის სახლში და საუბრობთ არამარტო პრობლემებზე, არამარტო შემდგომ ჩვენ მიზნებზე, როგორ განვითარდეთ კიდევ უფრო კვლავ აქაც მოყვება ხოლმე ხანდახან სკოლის ფიქრები და ერთმანეთსაც რომ შევხვდებით, ისევ ამაზე ვფიქრობთ, ოღონდ ეს არის განტვირთვა კვლავ ჩვენთვის. ბავშვობა. ალბათ ყველა ადამიანისთვის ეს იმ პერიოდთან არის დაკავშირებული, როდესაც ადამიანი არის უზრუნველი. ყველაზე კარგი მომენტები, მოგონებები ალბათ ჩვენს ყველა ცხოვრებაში უკავშირდება ბავშვობას. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი ხანი არ არის, რაც ბავშვობიდან, ესე ვთქვათ, გამოხდით, იმიტომ რომ 25 წლის ხარ სულ რაღაც, მაინტერესებს მაინც რომ გაიხსენო ეს ბავშვობის წლები, როგორ გაატარე, სად გაატარე და როგორ გახსენდება. ბავშვობის წლები და სასიამოვნო მოგონებები მეტ მახსენდება ძირითადად, როდესაც სოფელში ვატარებდით ხოლმე საფხულს ნათესავებთან ერთად, ერთად ვთამაშობდით ხოლმე, ვერთობოდით, ხომ დინარეზე დავდიოდით და ეს ნამდვილად სასიამოვნო მოგონებებია, გარდა იმისა, რომ სკოლაში ვსწავლობდი. სკოლაში, რა თქმა უნდა, იქაც კარგი მოგონებები მაკავშირებს, იქაც კვლავ იქაც პროექტებში ვიყავი ხოლმე ჩართული და ესეც საინტერესო იყო ჩემთვის. ძალიან საინტერესოა და აი ახლანდელი გადმოსახედიდან თინეიჯერობის ასაკი რომ გაიხსენო, რაიმე თუ შეცვლიდი ან ზოგადად ბავშვობაში, აი რაიმე ისეთი თუ არის, რაც რა მომენტში თან დაბრუნდებოდი და აი მომენტს ხელახლა გაივლიდი ან თუნდაც შეცვლიდი? ხანდახან რო დავფიქრდები ხოლმე, შეიძლება რაღაც უკეთესისკენ კიდევ უფრო შემეცვალა, ან უკან რო დაუბრუნებულიყავი, კიდევ უფრო მეტი საქმე გამეკეთებინა ხოლმე და ისევ და ისევ, რა თქმა უნდა, საქმე, იმიტომ რომ ფიქრობ რომ ყოფილიყავი ახლა 15 წლის, კიდევ უფრო მეც წავიკითხავდი და ის დრო, რაც სხვა საქმისთვის გადამიდია და ან სეირნობაში და ან უბრალოდ რაღაცის ყურებაში, ისევ საქმეს მოვახმარდი თქო და ისევ ან ციკს წავიკითხავდი თქო, ან რაიმე საინტერესოს შექმნიდი თქო კვლავ. საინტერესოა ნამდვილად და დღევანდელ ცხოვრებაში, აი ამ რეალობაში რამდენად ხედავ საკუთარ თავში ბავშვს, რამდენად არის მისი თვისებები, მისი განწყობა შენს აი ამ პიროვნებაში დარჩენილი.
მეთვლი რომ არის და ყოველივე ადამიანში უნდა იყოს რაღაც ბავშვური დარჩენილი რომ ბედნიერება იქცნოს, იმიტომ ბავშვობა ასე თუ ისე მაინც ასოცირდება ბედნიერებასთან, ლაღწლებთან და ჩემ შემთხვევაში ვთვლი რომ მაინც რაღაც ბავშვური მაქვს ჩემს ხასიათში და ბავშვებთან რო ვარ მათ ტოლად ვთვლი თავს. როდესაც მათთან ვარ და თამაში მომუნდებათ, კიდეც გვითამაშია ეზოში, ბურთითაც, ლაღტითაც, ახლა ამას რამდენიმე დღის წინაც კი, როდესაც დავინახე რომ ბავშვები ეზოში თამაშობდნენ მასწავლებელთან ერთად, თავისუფალი დრო მქონდა, ის ერთი გაკვეთილი და მივედი და მეც მათთან ერთად ვითამაში და თვითონაც ეს იმდენად უხარიათ, რომ გვაბედნიერებს ნამდვილად ერთმანეთთან ყოფნა და თავს კიდე უფრო ბედნიერად გრძნობ ამ დროს, რომ ბავშვს უხარია შენთან ყოფნა და ის ხვდება, რომ შენ მისი მეგობარი ხარ. ნამდვილად ასე არის და ძალიან მიხარია ეს დამოკიდებულება, ვინაიდან დღეს არის ძალიან აქტუალური თემა, როგორი უნდა იყოს მასწავლებელი. განსაკუთრებით იმ დროს, როდესაც რაღაცა ახალი მეთოდები შემოდის და გარკვეულწილად მასწავლებლებს უწევთ, რომ ეს ახალი მეთოდები შეითავსონ და, ну, რა თქმა უნდა, ზოგს გამოუვა, ზოგს არ გამოუვა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ბავშვს რაღაც ცოდნას გადავცემთ, ეს ახლე პური მეთოდებით გადაცემა უფრო მეტად ალბათ მიზანს ადვილად მიგვაღწევინებს, თუ მსგავს მეთოდებს გამოვიყენებთ და მე აუცილებლად მინდა ჩვენი გადაცემიდან ახალბედა მასწავლებლებს, პედაგოგებს მისცე აი კონკრეტული რაიმე რჩევა, რაც შენს გამოგადგა და შენი გამოცდილებიდანაც მათ ეტყვი, რა შეიძლება გაითვალისწინონ იმისთვის, რომ ისინი საკუთარ სფეროში იყვნენ წარმატებულები, ბავშვებთან ურთიერთობაში იყვნენ ძალიან ჰარმონიულად. მე მინდა ვურჩიო მათ, ვინსაც სურს რომ გახდეს მასწავლებელი, რომ პირველ რიგში უყვარდეთ თავიანთი საქმე, უყვარდეთ ბავშვები პირველ რიგში, იყვნენ მიზანსწრაფულები, სამართლიანები და უყვარდეთ მათ სიახლეები, იმიტომ რომ სიახლეები გვაძლევს საშუალებას, რომ კიდევ უფრო მეტად განვითარდეთ. და პირველ რიგში ეს იქნება სიყვარული, უანგარო სიყვარული ბავშვებისადმი და შემდეგ უკვე დანარჩენი. ძალიან დიდი მადლობა. როგორც აღნიშნეთ, ძალიან ბევრი წიგნის რედაქტორი ხარ და ყოფილ ხარ და ახლაც აქტიურად ხარ ამ საკითხში ჩართული. თვითონ თუ გიცდია წიგნის შექმნა და წერა კონკრეტული რაიმე ნაწარმოების ან ლექსის? ხშირად არ მიცდია, მაგრამ მიფიქრია ხოლმე და ვთვლი, რომ ამისთვის რაღაც უფრო მეტი გამოცდილება მჭირდება, რომ რაღაც საკუთარი შევქმნა, ან თუნდაც ლექსი, ან პოემა, ან რაიმე მოთხრობა, ვთვლი, რომ ჯერ კიდევ გამოცდილება მჭირდება და ამ გამოცდილებას ვიღებ ამ რედაქტორობით და მომავალში ფიქრობ, რომ აუცილებლად დაიწერება რამე. მეც დარწმუნებული ვარ და სწორედ აი ამაზე მინდა მეც კითხო სამომავლო გეგმები. მართალია ზოგადად კი ვისაუბრეთ გარკვეულწილად, მაგრამ აი კონკრეტულად თუ გაქვს რაიმე დასახული, რაც გინდა რომ განხორციელდეს, რასაც გინდა რომ მიაღწიო და რა თქმა უნდა კიდევ დარწმუნებული ვარ არაერთი წარმატების შემდეგ იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი და აი მერე რო თქვა რომ აი წინა გადაცემაში რაც თქვი ის უკვე განხორციელდა და აი რა გაქვს ეს ეტაპობრივად დაგეგმი? მე მინდა უახლოეს სამომავლო გეგმებზე ვისაუბრო. ჩვენი უახლოეს სამომავლო გეგმა არის, რომ აკადემიის ფარგლებში გამოიცეს ჟურნალი, რომელიც იქნება ორიენტირებული მასწავლებლებზე და მოსწავლეებზე. ეს ჟურნალი მოიცავს სხვადასხვა თემას, იქ დაიწერება წერილებიც, სტატიებიც, სხვადასხვა პროექტების შესახებ, მოსწავლეების წერილები და ნამუშევრები და იქნება სრულიად მათზე ორიენტირებული. ასევე გსურს, რომ ჩვენ გამოუშვათ მეორე ჟურნალი, ემიგრანტი, რომლის მიზანიც იქნება, რომ გაერთიანოს კვლავ ემიგრანტები, მათ ნამუშევრები წარმოაჩინოს, მათი განცდები. ჩვენი აკადემიის ვიცე-პრეზიდენტი არის ელგუჯა სხირტლაძე, რომელიც არის 4 აკადემიის წევრი და აკადემიკოსი, მათ შორის ჯუმბელეჟავას აკადემიის წევრი, მწერალთა კავშირის წევრი, ლიტვის ინტერნაციონალური პოლიციის ასოციაციის წევრი და ამჟამად იმყოფება საფრანგეთში და ერთად გეგმავთ, რომ მომავალში გამოვცეთ აუცილებლად ეს ჟურნალი და ემიგრანტ
სტუდენტებისთვის დარწმუნებული ვარ, რომ ეს სასიამოვნო სიახლე იქნება და მინდა რომ აქედან მოვიკითხო და წარმატებები ვუსურვო. უღრმესი მადლობა, საოცარი იდეები და გეგმები გაქვს და მინდა მთელი გულით გულწრფელად წარმატება გისურვო ამ ყოველივეს განხორციელებაში და მინდა რომ ძალიან მარტივად მიაღწიო შენს მიზანს, იმიტომ რომ ყოველას ვინც იბრძვის იმისთვის რომ მიაღწიოს წარმატება, გარკვეულწილად არის ხოლმე რაღაც ესე ვთქვათ დაბრკოლებები, რისი გადალახვაც გვიწევს, ამიტომ უპრობლემოდ დაბრკოლებების გარეშე გისურვო რომ მიაღწიო. თუმცა ეს დაბრკოლებებიც გვაძლიერებს. რა თქმა უნდა, ესეც გარკვეულწილად საჭირო არის აუცილებლად და მადლობა ჩვენ გადაცემის ბოლოს უკვე დასასრულს მივახლოვდა და მინდა რომ ჩვენს მაყურებელსაც დავემშვიდობო. მადლობა გითხრათ იმისთვის რომ გვიყურეთ და ასევე მადლობა იმისთვის რომ მოხვედი ჩვენთან და ასეთ საინტერესო ისტორიები მოგვიყვეთ. სასიამოვნო იყო. ასევე ჩემთვისაც ნამდვილად და ალბათ დროებით მომავალ შეხვედრამდე.